ის რომ კოკა-კოლა მსოფლიოში ყველაზე ცნობილი სასმელი, ამაზე უკვე ნაკლებად დაობენ, თუმცა რა ვიცით ამ სასმელის ისტორიის შესახებ. ამაში ქალაქ ატლანტაში გახსნილი მუზეუმი დაგვეხმარება. მუზეუმი 1991 წელს გაიხსნა, თუმცა უამრავი მნახველისთვის საკმაოდ პატარა აღმოჩნდა, რის გამოც ის ახალ მისამართზე გადავიდა. დაარსების დღიდან მუზეუმმა დაახლოებით 9 მილიონ დამთვალიერებელს უმასპინძლა. სხვა მუზეუმებისგან განსხვავებით, ალბათ ეს ყველაზე ინტერაქტიულია, რადგან თითო ოთახი შესაბამისი ექსპონატებით და მუსიკალური გაფორმებით დროში მოგზაურობის შეგრძნებას დაგიტოვებთ, რაშიც დაახლოებით საათნახევარი დაგჭირდებათ. კომპანიისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპონატი 1930 წელს გამოშვებული კოკა-კოლას პირველი აპარატია, რომელიც დღემდე მუშაობს. გარდა ამისა, თქვენ გექნებათ საშუალება მიუახლოვდეთ კომპანიის ალბათ ყველაზე წმინდა ადგილს, სადაც საიდუმლო რეცეპტი ინახება, რომლის შესახებაც სავარაუდოდ არაერთი ლეგენდა მოგვისმენია. რა თქმა უნდა, რამდენიმე ასეული სარეკლამო პლაკატი, კომპანიის ეტიკეტები და ბოთლები, რომელიც არაერთხელ შეცვლილა. ეს ოლიმპიური ჩირაღდნები კი კომპანიას მის მიერ დაფინანსებული რამდენიმე ესტაფეტის საპატივსაცემოდ გადაეცა. ეს კი ის ადგილია, საიდანაც ყველაფერი 125 წლის წინ დაიწყო. ჯონ პემბერტონის ქანდაკება. სწორედ ამ ფარმაცევტმა დაიწყო კოკა-კოლას წარმოება. თავდაპირველად ის სპეციალურ აპარატში იყიდებოდა, რომელიც ქვეყნის ყველა ქალაქში დიდი პოპულარობით სარგებლობდა. ფასი კი მხოლოდ 5 ცენტს შეადგენდა. პემბერტონი ამტკიცებდა, რომ მისი გაზიანი სასმელი მოსახლეობას თავის ტკივილის და დაღლილობის დაძლევაში დაეხმარებოდა. ის იმდენად პოპულარული გახდა, რომ დაარსებიდან 50-მეათე წელს კოკა-კოლას შეერთებული შტატების ნაციონალური სიმბოლოს სტატუსი მიენიჭა. Короче, მე უნდა მივდგე და ორგანიზაცია უნდა გავაკეთო. რა ორგანიზაცია? ორგანიზაცია ასობებს, კაცების დაცვის ორგანიზაცია. აი, სამწუხაროდ ჩვენი ორგანიზაცია ჯერჯერობით 2 კაცისგან შედგება, მაგრამ დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე ყველა შემოგვიერთდება და ერთად უფრო დიდი ძალა ვიქნებით, რა. ნუ შემოდი ხარ. რა? ნუ შემოდი ხარ. წადი სადაც გინდა იქ. მიდი ბიჭო, მომიყევი. რა მოგიყვე დედა? რა მოხდა მითხარი ბიჭო? აი. კაცი დოჩი და კვაზი რო ჩამოვიდნენ ვერ მიუსწარი მე და მე რაღაცა კონცერტზე არ გავყევი რა და კაცს დაუგროვდა და მოეშალა ნერვები. გეხვეწები და კიდე გადაუვლის რა. ფერმზე მიდურ. Wow! Ამდენში გადადირეთ სუნიაკ კვერცხის. Ჭკო მოშკურ ბარბარიკა, რკინათრე გონძგილი რენა. უთხარი გოგო შენ ქმარს. ჯერ არ მithქვავს. უთხარი მერე. ვეტყვი. თუ გენდა მე ვეტყვი. აი მე დოჩი. სალომონ მანტკა. ალბათ იმათი გვარიც უნდა მივცეთ, თორე ძალიან გაბრაზდებიან. გობრონიძე მანტკავა. გოგო, მანტკავა, გობრონიძე. ჰო. შენ ახლა ხო იცი ბარბარიკა ფარიკაობა ყაიზნახე და ისინი შვიტ დამთავრდა. რატო? დი? ბუძი, რატომო? ბაბუ, ეკებს კითხავ. ჭკო. გაი ჯიგარო და ერთ თორთოში შეხმიანდეთ რა. აი დავაი ძმაო. ესეც სიურპრიზი ძმა. ბიჭო, მაგარი ოფისი გამოვიდა რა.
სუშუშებშია ვაფშე. მარტო რატო? ვა, სავოლტო, წამოდი ავიდეთ ნახოთ რა. ბიჭო, მე ვასება ზაზა რა ჯიგარი ტიპია, მე ვაშკაცი კაცია რა. სულ ფიქრობდი ერთი ზედმეტი 1000 ლარი მომცა რომ ამ კაცს გაუსწრო და კაგრა ჩვენ ამ სახურავების ზაგარმაც საკაიფოთ რო გაკაჭა. პირველი რამაც დამარყა მეთქი ზაზა მანაგაძის ოფისი უნდა გავაკეთო და არა კუთვნიზმაო. ბიჭო, ჯიგარია, ბაზარი არ არის. როცა ჩვენი ხარჯები მაინც საკაიფოდ უნდა დავთვალოთ რა. არა ბიჭო, შემოწირულობები იქნება დახუია. იმიტომ რომ ამდენი ჯიგარი ბიზნესმენი და კაცური კაცია. მე მაგის არ მეშინდება და. ნუ იმედია რა, ნახოთ რა. ნახოთ. ესელი წარწერა გავაკეთეთ, ან უნდა ნახო რა. რა წარწერა? განახებში ჩემო. დავა ანახე ერთი რა წარწერა გააკეთეთ. მე და ზაზუშას დაურეკავ. ой, გაუსრულდება ეს ხალხი სულ. ჩემი ძმა. როგორ ხარ ზაზუშ? საგაიფო, ჩერაშვილი. რავი ვარ, რა საითა ხარ, ასაკი. ბიჭო, გარეთ ვარ, ბავშვას ეირნებ, რა იყო? ბიჭო, გეხვეწები რა ცოტა ხანი მოიცადეთ, ჩემთვის სადღაც მინდა გამოყვე რა. რა ხდება, ხომ მშვიდობა? ბიჭო, მშვიდობა კი არა, ძალიან მშვიდობაა და მაგიტომ მინდა რომ გამოყვე. აი, ბაზარი არის, ავიყვანე ხმ სახში და დაგირეკავ, აი? აი, ძმასვე გელოდები მიდი. აი, ძმაო, დავაი. სად მიდიოდი, მა? წავედით. მე ვასება რა სიკეთის კეთება რა. ეხლა ვხდები ბიჭო ეს ბიზნესმენები რატო ჩარჩობენ სიკეთის რა. მაგარი. მე ვის არ ევასება შეჭი. ეს ვინ არის დე? ბოჩოლა? Зеленочек, видели? Кать, мама не звонила? დარეკა გუში. И что? ძალიან მომენატრე ნაკო და ძალიან მინდა ჩამოსვლაო. Когда? ეხლა ამ ზაფხულს. Как хорошо. Бабуля приедет. Смотри, цветочки, да. ოხ. გადაწყვიტეთ რომ თქვენს წინააღმდეგ შეთქმულება მაპატიოთ? თუ რაშია საქმე, რა მოხდა? კაი რა გატოვა. არა, მაინტერესებს რა მოხდა. ცოლმა ხო არ გამოგაგდო? არა, მე თვითონ წამოვედი. Привет. Как ты? იცის ქართული. ხო, რომიდან? Რამდენი ხანია? როგორ ახარ შენ? კარგად. კაც. მე ნაკოს გავისეირნებ, ხო? არა, იყავი კაცო. Я тебя умоляю. Удачи. ჯიგარი ხარ. არ მოგენატრე? შენ თუ გონია ეხლა მაგ იაფასიანი ფრაზებით გამოძვრები? წავიდე? ხო. კაი რა გატო გეხვეწები რა. შენ გონია მაგას გაპატიებ, მე რომ გამიბრაზდი და ის ცოლად მოიყვანა. შენ რომ უფრო კარგად გესმის ჩემი, მაგიტო გაგიბრაზდი. აუ, არ გეზარება ეს აფერისტობა. ნუ რატო გონი აქ რატო მოვედი? მე რა ვიცი, რატო მოხვედი? მომენატრე და იმიტომ. დავშორდი ცოლს. რატო? ტვინი მომეტყნა და იმიტომ. მაგას გეუბნებოდი რომ ვერ გაუგებდით ერთმანეთს შენ და ბარბარე. ხო, ნუ მართალი იყავ. და ეხლა სანამ შეურიგდები ჩემთან იქნები, მე შეურიგდები, მე ისევ გეჩხუბება გამოგაგდებს, ისევ ჩემთან მოხვალ? აიწყე ხო ცხოვრება? კატო, მე თვითონ წამოვედი. აუ, მეშინია შენი რა. აი რა გეშინია, მოგვიდა ჩაგიხო. Იცი როგორ მენატრებოდი? ვიცი.
მომკონ ჩემი მეგობრები შენ რო შეგირიგდე. ხო და ისე. ერთ წუთი. ყوار გადავხტო. დამა. საღოლ ჩემო. ეს რა არის თო? რა არის? ძალიან მაგარია საღოლ. შენი ოცნება ახდა ძმაო. ორგანიზაცია გააკეთე შეჩემ. რა ვქენი ჩემი. ყველაფერი გაჩისტულია. იურიდიული რაღაცები და რჩა მაგას მოვაგვარებ ამ დღეებში. ფურს იმენა ლიჩნად მევიხდი ძმაო. და პრეს კონფერენციას უნდა გავაკეთოთ ამ დღეებში. მაიცა ერთ წამი. ბიჭო არ გაგისწორდა თო? ეგ არ გინდოდა შეც. ბიჭო გამისწორდა და მინდოდა, მაგრამ რა? რავი რა. სირობა. რა? ო სირობა. რა ბუნჩი თუ? რა ვიცი შეჩემა რა დაცვა გვინდა ვისი გვეშინია. გადაო? არ გადაო მართლა გეუბნები. რა დაცვა გვინდა შეჩემა. ოიც ეს ქალები რო თავზე წამოგვაჯდნენ და ქვეყანა რო უნდა გადავარჩინოთ ქალებისგან და ყველა სუფრაზე რომ მაგ სადღეგრძელოსავთ არა? ბიჭო ორგანიზაცია გავაკეთოთ, ბაზარი არ არის რა. მაგრამ ქალებისგან დაცვის და ვაი დედა გვიშველეთ, ძმაო, ცოტში აღარ მინდა რა. თინა შენს მომას ვიცავ. ფემინისტებმა დაგავერბოკეს ხო შეჩემა? რა შუაშია ეგ შეჩემა რა. პროსტა მაშინ კაცი ცემეს და დავიგრუზე რა. მოიცა, მაშინ რო კაცი ცემეს, მე აღარ უცემიოთ თუ ის იყო ბოლო და აღარ ცემეს, ძმაო. კაროჩე ჩახუჭ, მე აღარ მინდა ძმაო რა. აღარ მინდა რა. მაგრა გამიწყდა ძმაო. აი რა გაგიტყდა შეჩემა რა. აი არაფერი გაიტიდა. მილიდან დარბის და მაყუთებს ჩალიჩობს რა შეიძლება ბავშვია. საზუშას ოცნება ავასრულებო რა არის. საზუშასი კი არა შეჩემა, ყველასი ჩვენი კაცური კაცების მეთქი. ბიჭო. მომისმინე რა. ბაზარი არის გავაკეთოთ ორგანიზაცია რა. მაგრამ რა გვინდა კაცებს დაცვა გამაგებინეთო. ო როგორ მინდოდა. ოსა რა გეტაკა არ ვიცი ძმაო. ბიჭო აუძღნერდი მაშინ და მე რო გავაანალიზე მივხვდი რომ კაროჩე ამის დრო არ არის ძმაო რა. დახუია სხვა პრობლემაა თო. Хорошо. აი შეჩემა რა გჭირს არაფერი. წამოსადმე გავგრილდეთ საბაზრო მაგთან. არ მინდა რა შეჩემა. წამო რამე კაის მომიფიქრეთ შეჩემა. წამო. გაურობს პატრონს უნდა დაურეკო ხარ რომ აღარ მინდა რა. არა წინასამემსი 2 თვის ფულზე ხა. რამ დედაც მოტყა. ეს არ დაურეკო ჯერ არ ვიცი რა წამო რა. სადმე გავგრილდეთ რა მოუწოდოთ. წამო რა ჩაკა. აი წამო. ადე. წამო. არ გაბრაზდი. წამო. ბაჟი შენთვისაც კი არ მithქვი აზე ხარ შეჩემა. ბაზარია. წამო. როგორ ხარ დაცი? როგორ ახარ ნატო? კარგად. ზანდა. მოეთხრა და ცოტა წესიერად მოვეკცეთ, უნდა მოვეპეროთ დღეს სხვას არა გვაქვს. დოჩი მობრძანდით. რა კარგად გამოიყურები. ცოტა მოსოქდი? არა. რაიმე ჩქიმსკან გოგო. მუჭარეკი. მიქორეკი, თქვა მუჭორეკი. ყავას ხო დალევ?
რა დროს ყავა, გოგო, სუფრას არ გარშე. მინდა არაფერი ყავას დავლების. კი ბატონო. რა ხდება დოჩი, რატო გინდოდა რომ მაქსიმე სახში არ ყოფილიყო? იმიტომ დავრეკა და იმიტომ არ მენდოდა რომ ბარბარიკა მაქსიმეს ეტყვის და მე აგერ თქვენ გეტყვით განაცვალე. იმ ორი გამოშტარებული იმედზე ხო არ ვიქნებით კაცო. 100,000 დოლარი დაჯდა ჩვენი დამოყრება სხვა რომ არაფერი იყოს. ხო და ზუსტად მაგიტომ ცოტა მოფრთხილება და მოფერება ჭირდება და პატივისცემა ამისთანა სიძეს შემოგოგო. მაგ თემაზე ლაპარაკისთვის ახლა არ არის დრო, თორე იქ ძალიან ბევრი რამე არის გასარკვევი სხვათა შორის. კვაზი როგორ არის დოჩი? გულსიტკიებს არ არის კარგად. ოხ, რა მითხარი გოგო? სულ ფიქრობს კაცო, კაცი და არ შეიძლება ამდენი ნერვიულობა ადამიანის ჯანმრთელობისთვის. აბა რა? ბარბარიკამ და მაქსიმემ რო იჩხუბას ხო იცით? როგორ არ ვიცით? ვიცით, მაგას მოუგდა დედა. ძალიან ნერვიულობს და განიცდის შემოგოგო. კაცია და წაიბიჭუშკა კაცო რა მოხდა მე. ხო და ჩააფრინდა და გაჩეჩვა მესათვის ორივე და ისედაც ძალიან არასერიოზულად უყურებენ ესენი ცხოვრებას. ამაში სხვათა შორის ჩემიც იჭრება და თქვენიც. მაგრამ ეხლა საერთოდ სხვა რაღაცაში არის პრობლემა. რაშია? რა ხდება? დამშვიდეთ კაცო. შვედიერი და კაი ამბავი ხდება. რა ამბავი გოგო? ორსულად არის გოგო ბარბარიკა. რა? ამისმა კონტრიალმა ხომ მომკლა კაცო. ორსულად არის კარგი ამბავი მოიტანა ადამიანმა კაცო. მადლობა ღმერთო. დედა. მადლობა ღმერთო. და ეხლა მაგათი დაშორება იქნება გოგო? არა გოგო, როგორ შეიძლება რას ამბობ? სასწრაფოდ უნდა შევარიგოთ ერთმანეთს, სანამ ხალხი აჭორაღდება და ისედაც დაარიგეთ ერთი ცოტა ეს ბიჭი რომ რა არის მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ნაკლები სისულელი ალაპარაკო ხალხ შენზე. დაურეკე ეგონა, მე ვერ დავინახავ ციფრებს იქ, სულ სათითაოდ მიკანკალებს ყველა ორგანო. და ნატურული რაზე ველაპარაკე გოგო საწყის ეტაპზე ბარბარიკა ეტყვის კო თვითონ. ჯერ არ უთქვა? არ უთქვამს და დაელაპარაკება ალბათ. იმედია მაქსიმე ისე მოიქცევა, როგორც ნამდვილ კაცს და პიროვნებას შეეფერება. ჩემი მაქსიმე ყოველთვის ისე იქცევა, როგორც ნამდვილ კაცს და პიროვნებას შეეფერება. აი მე მაქსიმეს შვილი. ძალიან მეცნება რომ წარმოვიდგენ მაქსიმეს მამად. მეც რომ მეცინება იმიტომ აქ რო ვარ. ჩვენი გასაზრდელი იქნება ის ბავშვი თავისი მშობლებიანად. რა არის გოგო სასაცილო ამაში ნატო კაკაჩია? რას მოდიალობ გოგო? დებილია და ბავშვი ვერ გაზრდის თქო, მაგას კი არ ვამბობ. უბრალოდ ცოტა არ წარმომიდგენია მაქსიმე მამაც და სხვათა შორის არც ბარბარე დედად. თვითონ მაგათაც ვერ წარმოუდგენიათ, მე მგონი ასეთი ეჭვი მაქვს. მაგრამ დავაცადოთ 1, 2, 3 დღე და ნახოთ მერე. მარტვილში რა ხდება დოჩი? მარტვილს რა უჭერს კაცო მშვიდობა და პარიადოკიანი, მაგრამ ჩამოდის გოგო ამ გრიშა კაკაჩიას ამბები იწვის ქვეყანა და რა ხდება? არ მითხრა, არ მითხრა. ვიღაცა საზიზღარის, ბოროტის უზარმაზარი თვალი დაგვესვა. შენ უნერვიულობ ეგონა, აგერ ნახავ ჩემი ანგელოზი ბავშვი, ჩემი საყვარელი ბავშვი, ყველაფერს დაალაგებს და დააპარიატკებს კიდო. კი ბატონო, გახდები მებია დეიდა? კარგად გაჭირდება. ნატო გაგაჩია. იქნება მაგ ბავშვს მაინც უყვარდა, მეტორე არავის არ უყვარ. მიახტა ჯერ არ დაბადებულს. რას მოდიალობ თუ იცი, რას მოდიალობ კაცო? გადასარევი ამბავია, ღმერთო, დაილოცა შენი სამართალი არაფერი რო არ გეშლება კაცო. ნატოვე. გადასარევი. ბიჭო ჩაქუჩი. ორგანიზაციის და რამე კაი საქმის კეთება ჩვენ ერთად ყველა პონჩი მოგვიწევს. მაგაზე ორი აზრი არ არის. გაიგე ჩაქუჩი. ბიჭო, მე რაღაცა NGO-ები და რაღაც სირომები როა, ეკი არ მინდა ძმაო. მე მინდოდა აი ჯიგრული, აი გემრიელი, გული დარომოდის რა. ჩვენ რაც გვინდოდა, აი მაგის გაკეთება. ხო და მოვიფიქროთ ძმაო, მე რამე კარგი რა, რამდენი რამე ჭირდებათ ადამიანებს, თო? კაცებს თუ ხალებს, ბავშვებს და ძაღლებს არაფერი აჭირდებათ, ყველა ეხმარება. просто ეგ არის რომ რამე სირომა არ მოვიფიქროთ რა. ნუ ბაზარია. აზუშ არის просто ამდენი ვერ მინდა მოფისზე და აი როგორ მიხარო და მეთქი და აზუშას გაუწოდება და რაღაც და იმენა გადავყევი ისეთ просто რა. რა სირობა.
იმენა მესიზმრებოდი შენ ძმობას ვიცავ. მესმის ჩაკუჩი, მესმის, მაო და შენ ძმობას ვისაუბრ თუ არ ვაფასებდე მაგას რა. ბოლო კაცი ვიყო. Просто ეს ქალები არ არიან ეგეთი მტრები რა, რომ მაგათ დაპიზდუაში ფული ვხარჯოთ რა. და ოფისები ვიქირავოთ და დაგცინებენ ძმაო და დასაცინები ვიქნებით. იცი ხომ არა გავაკეთოთ. და ქუჩას ოფისში ვერ შემოიყვა ხო იცი რა. არა ქუჩას რატო ახლა? ქუჩას ხომ მიხედეთ საკაიფოდ და ხო შენად დგანან ბირჟაზე, რავი, ზამთარში თბილად, ზაფხულში გრილად. არა, ბაზარი არ არის, ხა მადლობლები არიან მაგარი. ო, ღმერთები ვიცით მინდა. ო, იმენა ღმერთები. არა, მე ეს ოფისი ძმაო. ჩემთვის კი არ მინდოდა, შენთვის ან შენთვის ძმაო. მაგრამ კიდია. ბანკირი კი არა ვარ, ჩემო, ოფისში ვიჯდე ეს. ოფისია. მოსე გამიტყდა. Вообще იცი რა ვიფიქრე? რაღაც პონჩი რა აბა? ბიჭო, აი რაღაცა ისეთი მაქვს რა, აი გულის ამაჩუყებელი რა თავში რა, просто აი ჯერ ხო იცი ზუსტად არ ვიცი რა. დაასხი? მაიცი ძმო. ოდი. იცი ას გავუმარჯოს? აი მე რო გულით ვეწოვალე ძმაო. მე რო გადავყევი. ეს ჩემთვის და თქვენთვის კი არ მინდა. მე მინდა ჩვენი შვილებისთვის, იმათი შვილებისთვის. მე მომავალზე ვფიქრობ უკვე ძმაო. მოდი ჩვენ ნებისმიერ წამოწყებას გავუმარჯვოთ. ვიცი ძმაო. რა. ვიცი ძმაო. რა. მარტო ხელა მამების დახმარების ცენტრი. ვა. მაგარი იდეაა შენ ძმობას მიცავ. რა? ო, რა ჯიგრულად დაუდგებით გვერდში მარტო ხელა მამებს თო. რა სიტყვა ჩაკეთე? მაგარია ბოზიშვილი. ო, რა. ბოზიშვილი ხო ჩითავენ ეს მარტო ხელა მამები. რას არ ჩითავენ? ბოზიშვილი ხო სავსეა. სავსე ვინ აბა? სეპირად არ ვიცი, მაგრამ დახუია ბოზიშვილი. როგორ არ ჩითავენ, როგორ არ ჩითავენ. რა ჩითავენ აბა სა? რავი ძმაო, ზოგს სოლი საზღვარგარეთ ყავს, ზოგს ვაფშე მოუკვდა და მარტოულის ბავს თო. ზოგი მიატოვა ვაფშე. ბაზარი არა. რამდენი დედამოწყმული ხალია. ნუ გზარა შეჩემა. ხო, ვარ ჩვენ როგორ უნდა მოვუაროთ? აი როგორ უნდა დავეხმაროთ მითხარ. ბავშვებს დავიტოვებთ თუ რა უნდა გავაკეთოთ? არა ეხლა რა დავიტოვებთ, არ დავიტოვებთ, просто შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაცა. რავი, უფასო საბავშვო ბაღი. ოფისში ავიყვანოთ ქალები, რომლებიც ასწავლიან მარტო ხელა მამებს ბავშვის მოვლას და რაღაცა. ქალები ხო რა. მე შენ ძმობას ვიცავარ, ქეთუშა რო ავარიაში მოყვა და მარტო გავიჩნდე ნიაკოსთან ერთად. ისეთ დღეში ვიყავი, რომ კინაღამ გავაფრინე ძმაო. არა, მაგარი მურტალი. იცი როგორ დამიპაძაშკეს ქალებმა? იცი როგორ? ოჰო. ვიცი თო, მე ხომ ყავს ხოლმე ანასტასიას. მაგარი რთულია ვიცი ძმაო, რა ხომ. კი ვერთობი და კარგ დროს ვატარებთ, მაგრამ ხა მე რო იქ საჭმელი მქონდეს გასაკეთებელი და გაკვეთილები ჩასაბარებელი და ამ ხელა თმა დასაბანი ხო არ გადაო, შანსი არ არის. ხო და ხო ხვდები რამდენი კაი რამის გაკეთება შეიძლება. ბაზარი არის ძალიან ის. მოდი ხა იცი რა ვქნათ. დაურეკოთ ბიჭებს და ერთად დავლოცოთ ძმაო ჩვენი ახალი ორგანიზაცია რა სიტყვა. ძალიან მაგარია. თქვენ ძმობას ვიცავარ ძალიან მაგარია. მოდი აი ამას გავუმარჯოს, აი ამ წამოწყებას და გენაცვალე ძმა. გავუმარჯოს. აი აზრი. ათი ხა ვიკა და ბავშვი დაბრუნდებიან. ამდენი ხანი გარეთ არის ბავშვი? არა, დებილო. დედა ჩემის ბიძაშვილთან იყვნენ და აკოს ეძინება მოვდივართ უკვე. ვიკა მაგარი ჯიგარია, ხო? უყვარ ვარ და ზრუნავს ჩემზე. შენგან განსხვავებით. ეხლა არ დაიწყო გთხოვ თავიდან რა. შენ კი არ გჯერა ეგეთი რაღაცეების, მაგრამ არსებობენ ერთმანეთისთვის გაჩენილი ადამიანები. და ისეთებიც, რომლებიც არ არიან ერთმანეთისთვის გაჩენილები. ნუ ფილოსოფოსო გთხოვ. და იცი რა მაინტერესებს?
ოფიციალურად როდის გაშორდები ცოლს? მე რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს ოფიციალურად გაშორებას? და კიდევ ერთი პირობა, თუ ჩემთან ურთიერთობა გინდა. აბა გისმენ. დედა შენი და დეიდა შენი არ მომივარდნენ აქ რა. კაი, არ მოგივარდებიან იმაშინია. ვინ არის? ბარბარიანა. მომატყუე? არა მოგატყუე. აიღე. არა არ ვიღებ კატო. აიღე, მაინტერესებს მართლა დაშორდი თუ არა? ნერვებს მიშლი უკვე რა. იცოდე, მე გადაურეკავ და ვეტყვი რომ აქ ხარ, აიღე. კატო, მომისმინე შენ თუ ბარბარესთან რეკვებს აპირებ და ურთიერთობას, მაშინ მე აქ აღარ მოვალ რა. არაფერს არ ვაპირებ, დაწყნარდი, მეც გაბრაზებული ვარ მაგაზე. უბრალოდ უპასუხე და უთხარი რომ არ გცალია, რა პრობლემაა? მე გადაურეკავ. აბა ჩემი თავი დაიფიცე რომ მართლა ნაჩხუბარი ხარ. შენ თავს ფიცავარ. ხო რა და აგერ ვართ ბიჭები და ცოტა სვავთ რა. მე 17-ზე ამოხვალ და ლიფტიდან ხელმოჭი. მე მიშკა და ჩაკუჩა და კიდეც მეც მოვლენ. ხო და კაროჩე რას ვიზა ვიცი ვარ გამოხვალ თუ არა დამინახავ რა სადა. ესე მოგიყვები რა უფრო დეტალურად როგორც არის რა. ენაცვალე. მიდი კოცნი დავაი მოვიდნენ ახლა. რა ვარ და ამათ ნახე ბიჭო რა ოფისი გაუკეთებიათ ამათ ნახე. ნახე რა ხალხი დაგვადგას. ვაუ ბარატ. ვადი მე რა ვჭირდა. რა არის ბიჭო ეს უჩვენოთ ქეიფო? დეძმა. გაენ თქვენ ჩემო მუშაობდით და აგერა ეხა საძოვარიც და სასმელიც და მოვიდეთ დაგვილოცეთ ახლა ახალი ოფისი არა? კი ჩემო ძმაო. ბიჭო მაინც გახსენით არა ეს ორგანიზაცია ხო? გავხსენით თქო კაცების დაცვის არა ჩემო სანდრო კაცების დახმარების. კაცმა კაცი კი არ უნდა დაიცვას. უნდა დაეხმაროს. მე საშემო ორგანიზაცია ყოფილა მაშინ. შენ შემო დავით მარტო ხელა მამა კი არა ორდედიანი მამა. მოდი რა ძლებო რა. დაულოცოთ ჩვენი ახალი ოფისი. ეს შეძმობას მისავარ ის პონტი კი არა რა აი სამსახური და ტვინის ტყუნა და რამე. ეს არის იმენა აი რაღაცა რო გევასება და იმას რო აკეთებ. ყველაზე ხო? ო, ხდები ზაზუში, ხდები. ბიჭო, და გივიკოს ჩაწერეთ რა. გივიკო ვეღარ მოიშვა. ჩემი სიზეშე შენ. ჩაწერეთ მე ას მეკითხა მე. ჩაწერე შენ აღარ შეფიც. მიდი დავაი გახსენი შამპანიური და მოდი რა. მარტო ხელა მამების დახმარების ორგანიზაციას გაუმარჯოს. აბა ჰე. აბა ორგანიზაციას გაუმარჯოს. აი! ო, მე რეკავდი? ხო, კი რეკავდი. რა იყო? ფეხმძიმე თუ არა? რა? ფეხმძიმე თუ არა? კი, ისე უნდა გაერთო, რომ მე არ მოვიწყინო. რა კაი არა შენი ვალი აქვს და შენ არავის ვალი არ აქვს. ასოეს მაგრა. სადაა გოგო შენი ბედოვლათი ქმარი? მეგობართან არის საქმეზე და მალე მოვა. ვადი. ბარბარა, შენთვის ნერვულობა არ შეიძლება მთელი 9 თვე. რა გჭირს? გეხვეწები კივილი არ დაიწყო, თქვით ხო რა. ბავშვი ყველაფერს დაალაგებს. მომისმინე ერთით. მაკსიმე!
იმაშჯერად რომ ჯობნიანი ისევ ბევრად მარა ესახება მათ ფეიმი ფარად ერთმანეთის უნიჭობას პარავთ თქვენ თავის პონჩი უბერავთ მარად მადამ ეხსება მე მაგრად ხო რო არ მინდა ვიყო მე ამ ჭაობში ამიტომაც გავეპარე ამ გილპარადს შევეცდი პარადოქს რატო უნდა მოსმინო ვინც პარავს ფლოვს თან იმ ბანდარლოქს თავისი ბანდის სტროფს რო დაწერს შეხედო საღას ჯობს თან დავუტოვებ მათ პირს ღიათ რადგან ვესახები ყველას პირანიათ მართლა პირი რათ მინდა მე თვითონ თანოტი რო გავიგო ჩათო პირდაპირ ნიტროს გული მერე ვამაგიტო მასებს მანეძე ფეიქები რო იღებ ეხმას ხორ ფეროვნე ბანებით ეტანება ერთი მეორეს მას აღოს გეტყვის და რა განვითარება უარყო დებილმა ჯობდა შენი გენებით გეგმა ექტემა ვიცი მე უპირველეს ყოვლისა მე ვიცი მე უპირველეს ყოვლისა პირველეს ყოვლისა მინდა გითხრა ჩემ შესახებ უპირველეს ყოვლისა ვალუციფერ მონისტარ მაგიტომაც ნოენდობი მაგას ვინც მაგარნამუშევარსა დარეს ნაგავს დასაბანს მე მოგიკლავ ბიცი ბაუნსე ამ საუნდზე აკეთებს შენგან საუზმეს ზემოთ ადი დათომეს ხარ ბიომასის მატერია ვირუსია ჩემი ტრეკი შენი ბაქტერია და რო გაგტენი აქ როგორც ულაში ტყვიას გესვი პირდაპირ სახეში და თუ რამ გადაგრია და მე თან გეტყვიათ რომ დაფისუნიათ არ მესახებოდე მართლა შენი დონით ხარ ფრიად ხო და შენს პირს ხო ჩემი აქ გამოჩენ თელის ფიასკო გრა მუზა გვერდში მისის ჩემი თამაყავს მე კიდე მის გამოზე მოთავდი ვარ ამიტომ სვეტში შენი რიდიკი არა მაქვს უბრალოდ არ დავდივარ შენთან მკვლელი რიდიკი არა ვარ თორე გადავტენიდი იარახს ვიცი მე მიბრაზდები ძალიან რადგან გეწვის მე უპირველეს ყოვლისა მე მეზის ხება ფეიკი უპირველეს ყოვლისა და თუ მეზის ხება ფეიმი ჩემნაირ მაშინ განთარო მოხვიდე უნდა მაშინ გახალო და შინება არ მინდა bro მაგრამ შინ ვერ მიხონდა დაგშალო შენი მაქსიმუმი უნდა მანახო რადგან მაგიცავს მაქვს მანახო ჩემე როგორ უნდა გამლახო თუ ზურგს მიმაგრებს გალაფო თავიდან ბოლომდე ვაპირებო მე ვაქციო კრედო თუ მოკიდე მოვიგე დრო კიდე დამჩეთა მორიგი ბროკერი ჰაიპის ხაჭა ხარ მოკეტე მოკლე და გადმოდი აქ რადგან გადმოდის მოდი მე მაგ ჩართული მელოდია თახუ გენოტია ვარ მარა პროტესტია თუ მელოდი ველადი სახით მოვალ Most amazing top tenors, I'm Rebecca Felgate and today we're talking about sport and death, which is a very tragic combination. Join us as we look at the craziest deaths to have ever happened during the Olympics. Yes, it is very sad, but it's also part of history, which is always worth reflecting on. Coming in at number 10, we have cyclist death from heat stroke in 1960. In 1960, the Summer Olympics were held in the blistering 40-degree heat in Rome. That's 104 degrees Fahrenheit. Many of the Olympians were unable to deal with the temperature but struggled on, resulting in a lot of heat exhaustion. This had perilous results for Danish cyclist Knut Jensen. After winning silver earlier on in the games, the Danish cycling team were participating in the 100-kilometer time trial. One of the four-man Danish team had already dropped out of the race due to sunstroke after the first lap, which meant that the other three cyclists just had to soldier on, including Jensen. They had to finish the race for fear of being disqualified. Unfortunately, Jensen began to feel dizzy and fainted. His two teammates tried desperately to clutch onto his t-shirt to stop him from falling, but eventually he collapsed and fractured his skull on the pavement, later dying in hospital. From the 60s to a modern tragedy, coming in at number 9, we have the luger death at the Vancouver Winter Olympics. 21-year-old luger Nodar Kamarita Shivali from the country of Georgia was killed on the morning of the Winter Olympics opening ceremony in Vancouver, casting a shadow over the whole proceedings. Nodar went off course during a training run and crashed into a support barrier next to the track. He crashed at 150 miles per hour. He was killed instantly. Controversially, his death was recorded on camera and the footage was released by the media. Coming in at number 8, we have a boxer with blood poisoning. In the 1936 Summer Olympics in Berlin, a Romanian boxer by the name of Nicolae Berichet died 4 days after fighting in a featherweight boxing match with Ewald Seeberg. While the death from blood poisoning was hushed up, many say it was as a result of injuries sustained in the ring. Unfortunately, he never recovered and never
never returned to Romania as he was buried right there in Berlin. Next up at number 7, we have a marathon runner who died covered in wax. Francisco Lázaro became the first person to die at an Olympics when he collapsed and died when running a marathon in the 1912 Stockholm Games. The Portuguese runner was 19 miles into the race when he collapsed from what many thought was heat exhaustion. It actually turns out back in those days when sunscreen really didn't exist, Lázaro had covered himself in a light layer of wax to protect himself from the UV rays. This unfortunately meant that sweat was being trapped in his body, causing a fatal body fluid electrolytic imbalance. Coming in at number 6, we have the death of an Olympian who was the only person to ever be awarded with a posthumous gold medal. We are talking about Alika Misakova. On arrival to the 1948 London Olympics, Aliska, part of the Czechoslovakian Olympic team, fell ill with polio. Her team, which also included her sister, went on to win gold at the Olympics, winning their medal on the day that she died in hospital. When the Czech flag was raised, her team wore black armbands. Luckily in her memory, she was awarded a medal. Coming in at number 5, we have hundreds of protester deaths. This would be higher up on the list, but this event was 10 days before the Olympics, although it was definitely a politically motivated death in response to the games happening in 1968 in Mexico City. To cut a very long and complicated story short for the sake of this top 10, the Mexican government spent a lot of money on the Olympics, and many people simply weren't happy about it, amongst other things, especially as Mexico was financially suffering at the time. On the 2nd of October 1968, 10 days before the opening ceremony, 10,000 students headed to a peaceful protest at the Plaza de las Tres Culturas. The government wanted to stop the uprising, so shot what is reported to have been hundreds of students dead. It is actually really worth reading up on, as it's a lot more complicated than a paragraph in a top 10 video. Coming in at number 4, we have a terror plot in Atlanta. 5 years before 9/11, Olympic organisers failed to foil a terror plot by an insane right-wing Christian fundamentalist. Eric Robert Rudolph planted what was then the largest pipe bomb in American history at the Centennial Olympic Park at the 1996 Atlanta Olympics. Luckily, an undercover detective by the name of Richard Jewell spotted the suspect package, which he identified as a possible bomb. The stadium was evacuated, but the nail bomb went off, wounding 111 people and killing 2. Now this list isn't just about human tragedies, sometimes animals have seriously suffered at the Olympics too. Coming in at number 3, we have roasted doves. The Olympic opening and closing ceremonies are very keen on making big spectacles, which is exactly why at the 1988 Olympic opening ceremony, a flock of white doves were released to wow the crowd, as well as the millions of people watching on television. Doves, a symbol of peace and hope, were supposed to be a symbol of hope and healing during the then turbulent South Korean era. Unfortunately, there was no hope or healing for these doves as they were released into the Seoul Olympic Stadium. Instead of flying off into the skyline as they were supposed to, they flew to sit on the Olympic cauldron. They thought this would be an excellent perch, but unfortunately it was a big mistake. The cauldron was lit and the doves burned alive. That's right, they burned alive live on television and in front of the tens of thousands of onlookers in the stadium. Horrible. Of course, one of the most shocking events in Olympic history has to be the 1972 Munich disaster. The 1972 Munich Olympics was supposed to be apolitical, even though there was still an East-West Germany divide. Let's face it, the last time Germany hosted the Olympics in 1936, Hitler was in charge, so it was a bit of a national embarrassment. The country really wanted a trouble-free, peaceful Olympics this time. Unfortunately, this was not to be. The games ended up being as far away from trouble and free of political turmoil as possible. 17 people lost their lives in a terrorist attack. In the 70s, tensions between Israelis and Palestinians were at an absolute peak. A group of 8 jihadis from Palestine, calling themselves Black September, created and carried out a terror plot to murder the Israeli Olympians. Black September donned tracksuits and scaled the wall with duffel bags filled with rifles and grenades. Sadly, they were helped out by 2 do-good athletes who thought they were helping out fellow competitors who'd been locked out after hours. Using intel from West Germany neo-Nazis, they snuck into the ground floor apartment of the Israeli wrestling team, taking them hostage with the hope of negotiating the release of prisoners in Israel. The Israeli government refused to negotiate with the terrorists, and a botched rescue from the German police went horribly wrong, resulting in the deaths of all 11 members of the wrestling team, 1 West German police officer, and 5 members of Black September. Finally, coming in at number 1 of our shocking Olympic deaths, this is very, very sad. We have an event that
that killed over 300 people, the 1964 Lima football riot. During an Olympic qualifying match against Peru and Argentina, a late Peruvian goal was disallowed, causing the home fans in Lima to riot. In response, police fired tear gas into the crowd, with many people trying to escape the stadium via a stairwell that led to the street. Unfortunately, at the bottom of the stairs, the exit to the street was blocked with a corrugated iron shutter, meaning that those at the front of the push were crushed against the shutters by those at the back. They couldn't see the blockage. This led to the loss of 318 lives, all in that fateful stairwell, as hundreds of people were crushed or suffocated to death. I don't know about you, but I feel really sad now, but I have to say it's really important to remember those who have died doing and enjoying what they love. When it comes to tragedies and attacks, it's very important to learn from history and just make sure that the mistakes that led to the deaths are not repeated ever again. So guys, do let me know what you thought to this video. Did I leave anything off this list? Would you like a part 2? Let me know in the comment section down below. For now, I'm Rebecca Felgate. I promise to make you a cheerier top 10 next time. But now, if you like this video and you found it interesting, educational, make sure you give it a good thumbs up, share it with a friend, and of course stay subscribed to Most Amazing Top 10 for more informative lists just like this coming at you twice daily.